1977 წელს საბჭოთა ხელისუფლებამ კონსტიტუცია შეცვალა. გაჩნდა ახალი ჩანაწერი, რომლის მიხედვითაც მოკავშირე რესპუბლიკებში ადგილობრივი ენისთვის სახელმწიფო ენის სტატუსი უქმდებოდა. ამ საფრთხის წინაშე დადგა საქართველოც. 1978 წლის აპრილში დაიწყო დემონსტრაციები ქართული ენის დასაცავად. კრემლის ინიციატივის წინააღმდეგ მთელი საქართველო გაერთიანდა. ერთადერთი უპრეცედენტო შემთხვევა იყო, როცა საბჭოთა ხელისუფლება დათმობაზე წავიდა და 14 აპრილს ქართული ენა როგორც სახელმწიფო ენად დააკანონა. საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტი, საკონსტიტუციო კომისია მიიდან გასწმუნდა, რომ დაავტოვოთ, შეინარჩუნოთ ფორმულირება, რომელიც ითვალისწინებს სახელმწიფო ენას ქართული ენის განცხადებას. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ქართველმა ხალხმა ასე ერთიანად, ერთმანეთთან კონსოლიდირებულად აღიმაღლა ხმა ქართული ენის დასაცავად. შეძრა მთელი საქართველო იმ ფაქტმა, რომ ჩვენ გვართმევდნენ, ასე ქვია, ენას. ესე იგი სახელმწიფო ენა არ იქნებოდა ქართული ენა. იმ დროს არ იყო გარჩევა. მწერალი იყო, მეცნიერი იყო, სტუდენტი იყო, მასწავლებელი, ექიმი, ყველა ერთად მიდიოდნენ. მე მომსწრე ვარ ამ მოვლენების. იმ დროს შეიძლება თქვენ გადაჭარბებულად მოგეჩვენოს, მაგრამ მართლა იყო ერთი ბიჭი ფიზიკოსი, რომელიც იდგა მწერალთა სახლთან ახლოს და აპირებდა თავის დაწვას, თუ გამოაცხადებდნენ, რომ სახელმწიფო ენა არ იქნება ქართული ენა. ამის მომსწრე ვარ. 1978 წლის მოვლენების აღსანიშნავად 14 აპრილი, როგორც ქართული ენის დღე, 1990 წლიდან დაარსდა. ამ დღისადმი აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქართული ენის მიმართულების სტუდენტებმა ბუკლეტები დაარიგეს და 14 აპრილის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ეს არის ისტორიული ფაქტი, როდესაც საბჭოთა კავშირმა დათმო თავისი პოზიციები და საქართველოს შეინარჩუნა საკუთარი სახელმწიფო ენა, ის რაც იყო მისი დედაენა და ამისთვის ქართველმა ერმა, ქართველმა ხალხმა ბრძოლა გამართა, შეეწინააღმდეგა იმპერიალისტულ ასე ვთქვათ ძრახვებს და მოიპოვა კიდევაც გამარჯვება. ეროვნებით აზერბაიჯანელი ვარ და საქართველოს მოქალაქე ვარ. ხოდა ჩვენ არაქართველენოვანი ყველამ უნდა ვიცოდეს სახელმწიფო ენა და პატივცემთ სახელმწიფოს ენას, ქართულ ენას. დღეს არის 14 აპრილი, ქართულ ენის დღე და ძალიან მნიშვნელოვანი დღეა და ყველამ უნდა აღნიშნოს ეს დღე და არ დაკავებით ქართული ენა. ქართველები ყოველთვის ვცდილობდით, რომ დაგვეცვათ ჩვენი ენა. ნათქვამია, რა ენა წაწყმდეს, ერი დაეცესო. სწორედ ამიტომ ვცდილობთ, რომ შევინარჩუნოთ ჩვენი ენა და წერეთლის უნივერსიტეტი, კერძოდ საენათმეცნიერო წრეს, აქტიურადაა ჩართული ქართული ენის სახელმწიფო ენის დღესა დაკავშირებულ ღონისძიებებში. აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში სახელმწიფო ენის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები მთელი კვირის განმავლობაში გაგრძელდება.